შუადღე მშვიდობის. სრული შემადგენლობით. მიხარია რომ სრული შემადგენლობით ვარ. როგორ დაწყეთ მე და საკოს? კი, შეხედავთ. მე არსად რა ვისანტიკავ. ჩემი დღეები არის უბრალოდ. ხო, და გვენატრეთ. ხა, ხო, რა ვიცი. უბრალოდ. მიხარია რომ არსად ვარ. მოგვენატრე. ხო, მეც მართლა და იცით თქვა რომ მომენატრეთ, იმიტომ რომ ხშირად გწერთ ხოლმე იქიდან. დებეშებს. მაყურებელიც მომენატრა, გადაცემაც მომენატრა, მიხარია რომ აქ ვარ და 2 საათის განმავლობაში თქვენთან ერთად ვიქნები, ჩემს გოგოებთან და ბიჭებთან ერთად. გამიჭირდება. ერთად ვიცხებთ ახალ სამუშაო კვირას, იმედი მაქვს შაბათ კვირას დაისვენებთ, მოახერხეთ დასვენება. ფოტოშორის შვენი. ახლა გაორმაგებული ძალები, წინ მთელი კვირა, მაგრამ მაყურებელს ვუთხრათ, თუ ჩვენთან ერთად გაატარებთ ამ კვირას, ძალიან საინტერესო დაიგეგმება თქვენი დღე და საინტერესო ინფორმაციასაც შეიტყოთ ჩვენი გადაცემების საშუალებით. ასე რომ დარჩეთ ჩვენთან მთელი 2 საათის განმავლობაში და დამჯერეთ რომ არ ინანებთ, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის ტრადიციას არც ახლა არ დავარღვევთ და შესაბამისად შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო თემებს. მაშინ მოდი ტრადიციას არ დავარღვევ და მაყურებელს ვეტყვი რომ სოლარიუმი ერგოლაინი გთავაზობთ 50%-იან ფასდაკლებას. ერგოლაინი არის ერთადერთი ექსკლუზიური წარმომადგენელი ამ გერმანული ბრენდის ჩვენს ქვეყანაში. მე ვერაფერსაც ვერ გეტყვი. შემიძლია მადლობა დათოს და მადლობა მარიამსავისთვის. დედიკოს და მამიკოს ეს ლამაზები. მე ერთ რაღაცას ვიტყვი თუ შეიძლება, არა ტრადიციულად საკმაოდ დიდი ხარია ჩემი შვილები რაც არ მინახავს ზუსტად ვიცი რომ მიყურებენ და მივესალმები ქეთოს და ელენეს და ვიტყვი რომ ძალიან საძარიან. ჩვენს ბორჯომში. ბორჯომში ეს რა ჩემი ქეთოს. ჩვენს მივესალმოთ ქეთოს და ელენეს. ქეთო და ელენე. ოცნებ ნასტიასაც მოგესალმებით. თინასაც. თინა რომელიც აღწია. თინა თბილისია? თინას ხო ძალიან ბევრი შვილები აწევს ახალი ქართველი და ყველას გამოწვის და შეიძლება. რვავეც მოგლევანი კომოვიკითხოთ. ჩვენი დიშვილი. კარგი. ლევანი კომო. კარგი, თემებს დავუყურეთ. ნახოთ ანონსი მაშინ. ანუ ესე შევიტყოთ უფრო დეტალურად რა თემებზე ვისაუბრებ დღეს 2 საათის განმავლობაში და კარგი პრომპტებით ანონსის შემდეგ დაგველოდეთ. 1980-იანი წლების ინტერპრეტაციები ანიმაციაში. უახლესი წარსული, რომელიც მულტფილმის გმირების საშუალებით ცოცხლდება. შეხვდით ახალი ქართული ანიმაციური ფილმის ბებოს შემქმნელს. ვისაუბროთ ბებოს წარმატებასა და ზოგადად ქართული ანიმაციის პერსპექტივებზე. გიფიქრიათ თუ არა რა არის დისნეის მულტფილმების უკვდავების მიზეზი? რატომ ხდებიან მისი გმირები ყველა თაობის საყვარელი და მისაბაძი პერსონაჟები? მოუსმინეთ სპეციალისტს, რომელიც ამ კითხვებს უპასუხებს. ნახეთ რის გადალახვას, რის დათრგუნ ვაზრაზე ამაღლებას ახერხებენ პატარები პატარა სიმბას, ბემბის, მონსტრების კორპორაციისა და სხვათა დახმარებით. გაიცანეთ თბილისის ზოოპარკის პირველი მერცხლები, რომლებიც სინამდვილეში ღუნღულა და გოდორა ლეკვები არიან. შეხვდით მათ ჩვენ სტუდიაში და გაიგეთ ზოოპარკის ახალი ინიციატივის შესახებ. კავკასიური ნაგაზის ისტორია, ამზაღლის ძველი ფუნქცია და პასუხი კითხვაზე, როგორ დავიცვათ მეცხვარე ძაღლები გადაშენებისგან. რა ასოციაციას შეიძლება იწვევდეს სახელი hot-dog? ცდებით, ამ შემთხვევაში გემრიელ სოსისიან სენდვიჩს კი არა, შარმიან ძაღლებს გულისხმობთ. Hot Dogs ეს ილამაზი სალონია, ადგილი სადაც ჩინაური ცხოველების გალამაზებაზე სპეციალისტები ზრუნავენ. არ გადართოთ, დაელოდეთ და ნახეთ რა ესთეტიკურ ჰიგიენური პროცედურების ჩატარება შეუძლიათ ცხოველებს სალონში. მომღერალი, რომელიც სპორტის სასახლეს ავსებდა, პოეტი, რომელმაც რეპი მოდულ მიმდინარეობად აქცია. სად არის ლექსენი და აპირებს თუ არა დაბრუნებას დიდ სცენაზე? შეხვდით ლექსენს GDS-ის შუადღის ეთერში. ძალიან საინტერესო ანონსები. ასე ესე იგი საინტერესო გადაცემა ყოველდღე, მაგალითად დისნეის საიდუმლო ფსიქოლოგიური ასპექტების თემა. მაგრამ მანამდე უნდა ვისაუბროთ ბებოზე. ბებო. ანიმაციური ფილმი მოგადა. მოკლემეტრაჟიანი. მე ძალიან მოვიხიბე. 90-იანი წლების საქართველოს ცოცხლდება, სტუმრებით შემოგვიგდა, უფრო დეტალურად ბუნებრივია. აბა გეზარო. აბა რა სიზა. ახალი ენერგიებით მიურბიო. გამარჯობათ, მოგწადი. მე ვიცი. მოგძანდით, გამარჯობა, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. ხო, გამარჯობა. აი, თქვენ აკეთეთ, შეაკეთეთ. ну катан წარადგენა ჩვენი სტუმრები მაყურებელს აუცილებლად სანდრო ქათამაშვილი რეჟისორი და ვოვა კაჭარავა პროდიუსერი არიან ჩვენი სტუმრები. წელს ამ საუბარს დავიწყებთ. წვენი ყავა. ყავა გვაქვს, კიდე ყავა. ყველაფერი ყავა. წყალი. ეხლა ვე. ცოტა ხარი მოუშვით, თბილი იქნება.
ანიმაციური ფილმი ბებო, რომელიც არის მოკლემეტრაჟიანი და მართლაც 90-იანი წლების საქართველოს აცხდება ხომ? საიდა და რაც თავარია, როგორც ვიცი, რეალური ისტორიაზე არის დაფუძნებული ეს ფილმი. ხო, გაჩნდა საერთოდ იდეა, მე ვიცი, რომ მეგობარმა მოგაწოდათ ამ ანიმაციური ფილმის შექმნის. ხო, აჩთა ბუკაშვილის არის იდეა ჩვენი მეგობრის. და სცენარისტის. ხო, ასევე თანა სცენარისტის. და იდეა არის, რომ ბებია ყავდა, რომელიც უმუშაობდა და ხო. თვითონ ბავშვები რა, იჟნენ და სულ თამაშობდნენ კომპიუტერს. შუქი როცა მიდიოდა დენდის ალბათ. ხ დენდის და სეგას მე სანამ რამე შემოვიდა ხოთა ადამიანური. ხო და რო თამაშობდნენ შუქი როცა მიდიოდა ხომ ბებია მაინც მუშაობდა, გაუჩნდათ იდეა რომ გაეკეთებინათ დინამო და შეერთებინათ ბებიასთვის. რო შუქი ქონოდა თუ რა რო ეთამაშათ რა. ბებიას ენერგიაზე მომუშაობდნენ. ბებიას ენერგიაზე ხო რო ემუშავათ. თან ეს მომუშავებების პროტოტიპი მარტო აჩიკოსის არ არის, რომ მე ჩემი ყველა მეგობარი არ ვიცი რომ მომუშავებები არ ყავდეს განსაკუთრებით. ხო, საკუთარ ბებიას რა მოიცნა, მინიმუმ ფუსფუსებია. საკერავ მანქანაზე არ აქვს მნიშვნელობა, გჭირდებოდა თუ არა სვიტი ჯემპრი, არ ვიცი ناس. მაინც რაღაცას კერავდი. წინდა ხო, ყოველთვის რაღაცას გიკეთებდა და ამ დროს ეზოში დომინოს თამაშობენ. ხალხი ხო, არ ვიცი, არც არასდროს რომ უმუშავიათ ან ადრე უმუშავიათ და მინატრიან იმ დროს რა. მათი საქმე რომ ფერდოს განმუშავებს თამაში. იცი როგორ? აი მარჯვნივ გამოიხედები ეს სურათი და მარცხნივ გაიხედები და ის სურათი და მარ რადიკალური. ხო, რა მან დიზდები რა. სანდრო, შენ თავად ხარ ანიმატორი ხო? შენ თვითონ ქმნი და ხატა შენ მოწმე. ხო, მაგრამ ამ ფილმზე მე არ ვარ, ეგეთი კაი ანიმატორი არ ვარ, რომ ამას გამიგო. ხო, აი, მე ნგმირები არის. ანიმაცია მართლა ძალიან კარგი. ვინიმოშავა. ასკმირები არ არიან შენ შექმნილები? გმირები ერთი გმირებს ერთად ვიმუშავეთ მე და რუსლან ბერიძე, იმ პერსონაჟების ხატვარმა და თითქმის ყველა გმირი არის მაგის გაკეთებული და ერთი გმირია ჩემი ის ბებო მთავარი. ბებო. მთავარი პერსონაჟი შეიძლება. ბევრი გმირები ანუ ჩვენს გარშემო არის რა, ჩვენ სამეგობროში რა, ცოცხალი ადამიანები არიან რეალურად. ის პროტოტიპები სტუდიაში მოხალ შეგვიძლია ამოიცნო ეს ყველა თითქმის. ხოლო თქვენთვის როგორც პროდიუსერისთვის რატო აღმოჩნდა საინტერესო კონკრეტულად ეს თემა, ასე ვთქვათ და ანიმაციური ფილმი ხო ფანტასტიკურია, მე ვიყურებ და ახლაც თვალს ვერ. ანიმაცია მე ყოველთვის მინდოდა ანიმაციის კეთება და კინოში მინდოდა თავის დროზე ჩაობარ თეატრალში ანიმაციის კეთება მინდოდა უბრალოდ ანიმაციის დროისთვის უფრო დაანგრეული იყო ვიდრე კინო მხატვრული ფილმების там ხატული ფილმების კეთება დავიწყე პირველ რიგში და მე აი keep smiling-ს ვიღებდით მახსოვს აი სანდრო მოვიდა და ჩემმა მეგობარმა მთხოვა რომ აი გაიცანი ასეთი ადამიანები არიან უნდათ ანიმაციის კეთება და ეგენ მეგობრის გულისთვის დავთანხმდი რომ აი შენი ხატრით შევხვდები მეთქი და სანდრო მოვიდა და აჩი მოვიდა მე მგონი და ძალიან გადაღდილი ვიყავ და მეხარი ამსალია ეხლა ვერა და მაინც რაღაცა წავიდეთ დავილაპარაკეთ რომ დავილაპარაკეთ ძალიან მომეწონა ეს გარემო და დავიჯერე რომ აჩიკოს კი არა ამ გუნდს შეეძლო გაკეთება და სანდრო შეეძლო ამ ყველაფრის გაკეთება. და დავიწყეთ თემების არჩევა. ნუ თემა ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებისთვის, ჩემთვის, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი მარტო თამაშობს და სხვის ხარჯზე უნდა რომ იცხოვროს, თუმცა სულ სხვა რაღაცას ამბობს თელი ცხოვრება. და ზამ პლაკატურები არიან რა და ეს ანიმაცია არ არის თუმცა საზოგადოებას ძალიან ეთხოვენ, იმიტომ რომ ხო ეს იყო გათვლილი რომ გასცნენო საქართველოს ფარგლებს გარეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საერთაშორისო ფესტივალზე იყვნენ ჩვენები როგორც მე ვიცი. იყო რაღაც თავიდანვე მიზანი რომ ალბათ ისა გათვლოდა ისეთი ნათქვამია რა. პირველ რიგში ბოლოდინი ალბათ გამოხოვებას თუ ელოდებოდით ჩვენ თვითონ როგორც მოგვეწონებოდა რა. ინტერესი ძალიან ის მალე მოიცვა, არის უამრავი შეარი და მიდის დისკუსიები და ამასაც შენ როგორც მოგეწანება რომ იყო აქ არავინ არ გაუშვებს ეგეც და არის ავტომატურად უკვე გათვლილი საზღვარგარეთ. ჩვენი თავი ამოცანა იყო ხარისხიანი პროდუქტი, დაგვიდო ესე ვთქვათ პროდუქტი და როგორც სანდრო ამბობს, პირველ რიგში ჩვენ მოგწონებოდა რა, ამიტომ ჩვენ ყველა ეტაპზე, შექმნის ყველა ეტაპზე სცენარს როცა ვამუშავებდით, მე ვამოწმენდით ჩვენ მეგობრებზე. ანუ მე ანიმატიკს ვამოწმენდით ჩვენ მეგობრებზე და ვასწავლებთ ყველა ეს. ჯგუფი არის ესე იგი მეგობრები. დიდი დრო სჭირდება ამ ყოველთვის გაკეთება. 3 წლის განმავლობაში იქნებოდა, ხო? ხო, სცენარის დამუშავებიდან ფილმს დადებამდე გავიდა 3 წელიწადი. რა გეგმები გაქვთ? შეიძლება ვიხილოთ ჩვენი დღეს სრულმეტრაჟიანი რომ სრულმეტრაჟიანისთვის პრინციპში უნდა მოემზადოთ, იმიტომ რომ დღევანდელი კინო ანუ ჩვენი ინდუსტრია არ აცლებს. გასაგებია რომ კარგად მუშაობთ. თვითონ კომპანიაში ახლა გვაქვს კიდე 3 პროექტი, რომელსაც ვახორციელებთ, ერთი არის წარმოებაში უკვე ლილე, რომელიც შტუტგარტის საერთაშორისო ანიმაციურ ფესტივალზე 2 წელი ზედიზედ იყო საუკეთესო პროექტი.
გვაქვს თოჯინური ანიმაცია ერთი დაამთავრეთ და ერთი არის მოსამზადებელ პერიოდში. თოჯინური ანიმაცია ჩემი საყვარელი ტიმ ბერტონისეული. ხო, ჩვენ ანუ მე ვეძებ პირველ რიგში როგორც პროდიუსერი ვეძებ ისეთ პროექტს და პირველ რიგში ადამიანს რომელიც შეძლებს რომ განახორციელოს ასე თუ ის ფინანსურ ასპექტში გულისხმობ თუ არა მარტო არა ფინანსურ ასპექტში არა პირველ რიგში გულისხმობ შესაძლებლობას იმ ადამიანის პროფესიონალიზმის თუმცა ხშირად ბევრს არ დაუმთავრები ახლა ის თოჯინოს რო ვაკეთებთ არის მამუკა ტყეშლაშვილი, რომელსაც ანიმაციასთან შეხება არ ქონდა, გარდა იმისა, რომ თვითონ აინტერესებდა, აქ დამთავრებული კინო სამხატრო და მე დიდი ხანი მუშაობდა გამნათებლად და იყო ერთ-ერთი საუკეთესო გამნათებელი საქართველოში. და ძალიან ლამა, აი ძალიან კარგი რაღაცას აკეთებს ეს ადამიანი და რომ ნახე, შემიყვარდა რასაც აკეთებდა და ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ ერთად მუშაობთ რა და ჩვენ ერთად ვირჩევთ პროექტებს ასე ვთქვათ რა და ვემზადებით რომ სრულმეტრაჟიანის შეგვეძლოს რომ გავაკეთოთ იმიტომ რომ რესურსი გჭირდება ადამიანების რესურსი გჭირდება ხო და სწორედ მაგიტომ აინტერესებს საქართველოში საქართველოს ბაზარზე ეს რესურსი შედარებით მწირია ხო შედარებით კი და არიგი ფიქრია თუ დაკავშირებოდით თუნდაც რა ვიცი საზღვარგარეთ არა თქმა უნდა მაგროვებთ და ჩვენ გვიკავშირდებიან ა პრობლემა დაკავშირება არ არის. პრობლემა არის ყოველთვის შესრულება. შენა იყო შენ თავზე რაღაც ვალდებულება, თუ ყველაფერი გაიტანე უკვე ესეთი წარმოება ჩვენ არ გვაინტერესებს. ანუ ჩვენ გვინდა რაღაც დონეს მივახციოთ, რომ რაღაცა სამუშაოების შესრულებას ჩვენ აქ შევძლებთ და ჩვენც მზად უნდა ვიყოთ. ანუ სტუდიაც უნდა ჩვენ რო შეხვიდეთ ჩვენ და საინზე, ნახავთ რომ საკმაოდ საინტერესო რაღაცებს ვაკეთებთ. და შენც მისაღები უნდა გახდე. იმის გარდა რომ თქვათ საინტერესო იდეა გაქვს, უნდა შეგეძლოს ამ იდეის განხორციელება. ისე არავინ არ დაგიკავშირდება, ისე ვერ პარტნიორობას ვერ დაიწყებ და ასე შემდეგ. ამ ფუნდამენტს ვაშენებთ ახლა ჩვენ რომ შევძლოთ რამოდენიმე წელიწადში რომ სრულმეტრაჟიანი ხარისხიანი პროდუქტი დავდოთ. აი ანიმატორებიც არიან რა. აი ჩვენ პროექტზე მუშაობენ, მაგალითად ნანა სამანიშვილი არის ძალიან ცნობილი ანიმატორი. ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო ვინც არის დღეს საქართველოში. ასევე სტუდენტები მაგრამ რო ვიმუშავეთ ერთად უმეტესობას შემდეგ აღარ ქონია საშუალება რომ კინოწარმოებაში გაეგრძელებინა მუშაობა და ამიტომ ისე რომ ვთქვათ ცოტა უხეშად და კარგავთ რა ხალხს როცა არ არის კინოწარმოება მიდიან სხვადასხვა ინდუსტრიებში და შესაბამისად რადგან კინო არის ყველაზე მაღალი საფეხური მაგათ იმისთვის შემოქმედების გამოსახატავად ქვეითებიან ცოტა და იმას დასაბუნებლად მე წარმოების შემთხვევაში კიდე გჭირდება დრო რომ განაახლო კიდე იმასკნა და ამიტომ ისე ვართ რომ აი რომ მოგვინდა სხვა გაკეთება ხვალ ვერ შევძლებ და გჭირდება ზეგ სიტყვაზე რა იცით რა არის საინტერესო რისთვის იქნება საქართველოს შემთხვევაში აი ეს პროდუქტი თუ ავიღებთ და უშოთ მსოფლიო მასშტაბით თუ ფესტივალებისთვის თუ იქსარი რომელიც კომერციაზე აკეთებს ხო კომერციაზე გათვლი და აი საქართველოს შემთხვევაში რა პერსპექტივა აქვს იმ პროდუქტს რომელსაც თქვენ ქმნით როგორ ფიქრობთ არ მოკლე ფილმი საერთოდ სად არის კომერციაზე გათვლილი ეგეც არ ვიცი ალბათ რაოდენობის შემთხვევაში ერთად თუ ყიდიან თორე ცალკეულად არ ამგონია. თან ევროპული და მერაც ვიცი ის ფონდები ფულს რასაც იძლევა იმისთვის. არანაირი ინტერესი არ აქვს რაიმე მოგებას იქნება. ნელ-ნელა უკვე ევროპაში ჩდება ეს ინტერესი რომ ფულის დაბრუნება მოხდეს ფონდებში. მაგრამ და წარმატებული მოხდეს, იმიტომ რომ გლობალურად რო შევხედოთ ევროპა ერთად რო ავიღოთ, გაცილებით მეტ ფულს ხარჯავს ვიდრე ამერიკა. მაგრამ ბაზარი რო ავიღოთ, სადაც გასაღების ბაზარი ამერიკელებს უკავია, სადაც 70% და დანარჩენ მსოფლიოს სადაც 30%. შესაბამისად, ახლა ჩვენი ადგილი რო, ჩვენი ადგილი უნდა ვიპოვოთ. ჩვენ გქონდა რაღაც დონის ჩვენი ადგილი, ანუ არტჰაუს ანიმაციას ვაკეთებდით ძირითადად საქართველოდან, მაგრამ დავკარგეთ. ახლა უნდა ვისწავლოთ ჩვენ ხარისხიანი ანიმაციის და საერთოდ პროდუქტის შექმნა და ნელ-ნელად ბაზარზე უნდა დავბრუნოთ. ნაწილობრივი იქნება ეს სასერვისო ბაზარი, ნაწილობრივი იქნება უკვე იმიტომ რომ აქ უფრო IAP იქნება შექმნა პროდუქტის, ხარისხიანი პროდუქტის. რა დაჭდა შეიძლება ამაზე საუბარი? აი ბებო კონკრეტულად რა ბიუჯეტის არის? ბებო დაჭდა სადღაც 50,000-მდე. აი იმიტომ კინოცენტრი. სწორედ ეს იყო მიზეზი რომ 3 წლის განმავლობაში გაიწელა მიზეზი გაკეთება. მიზეზი იყო ფინანსური წინაღობები. არა მარტო ფინანსური იყო, ნაწილობრივ ფინანსური კინოცენტრმა მოიქცა 95000 და ფილმებს იღებენ იგივე რაოდენობის თანხა საქართველოს ანიმაციისთვის პატარა თანხა, იმიტომ რომ ანიმაცია ცოტა უფრო ძული იქნება. კი, მაგრამ ჩვენ ახლა მეუდექით საკეთს ცოტა სხვანაირად ვუდგებით ყოველთვის. არ შევდივართ იმაში წარმოებაში სანამ სცენარში არ ვართ ბოლომდე და დარწმუნებულები. კარგი, კარგი თვისება. და შემდეგ ჩვენ გმირები სანამ ბოლომდე არ დავამტკიცეთ, ძალიან დიდი დრო გავიდა. ანუ კარგავდით ერთის მხრივ, მეორის მხრივ ვიბრძოდით იმის ხარ
ეს წელი სადი გავიდა სანამ წარმოებაში ჩაეშვებოდა ეს. სანამ სცენარი და გმირები ყველაფერი დამტკიცებული არის. საინტერესოა ეხლა რატომ ატყდა Facebook-ზე ესეთი აქტივობა, რაღაცა კონკრეტული გათვლა გქონდათ რომ რაღაცა. იმიტომ რომ გავიდა, ანუ 2013 წელს დაასრულეთ და გავიტანეთ ფესტივალებზე. Да, ну чавтвале, რომ რაღაც საფესტივალო ცხოვრება აქტიური ფაზა გაიარა და ამიტომ გავხსენით ჩვენ ვიმეოზე, ანუ ყველა შეუძლია ახლა ნახოს და აქედან გამომდინარე გახსნილი რო იყო უკვე აი ეს ბუმი გამოიწვია და ალბათ ჯერ ერთი კიდე ერთი რაღაცაა რომ ქართული ანიმაცია მე ხოთ ესა ჩვენია ხარისხიანი ანიმაცია დიდი ხანი აღარ ხო რაღაც რაღაც გაეულებები იყო აქედან გამომდინარე მაგრამ ეს შევადარებ სწორედ ამიტომ დაინტერესდით ჩვენს და მოგიწვია აი მაგრამ პირად იმის შემთხვევაში ახლა ვიღაც შეიძლება ეგონოს რომ რაღაცა იმასთან არის დაკავშირებული მაგრამ უბრალოდ ფესტივალ ან ფესტივალი არ გაძლევს საშუალებას რომ გამოაქვეყნო ინტერნეტში თორე ეს პირად დისკსაც ვაძლევდით და ის დახურული იმასაც ვაჩვენებდით ვისაც ჭირდებოდა მაგრამ ეს სახალხოთ არ შეიძლება და იმიტომ რომ გასაჯაროვება არ არის ჩვენ ფესტივალები და ბილეთებს ყიდის და იქ ხალხს აინტერესებს რომ ექსკლუზივ სიტყვას ყველა და ინტერნეტში რაც არის იმას არავინ არ ნახულობს კინოთეატრში ეგ იყო და ეგ და ეგ მორჩა აკრას ეხლა თეორი გურიშის საინტერესო ფესტივალებზე რა გამოხმაურება ჰქონდა ბებოს რაღაცა მაინც სპეციფიკური თემაა ხო მის რაც ჩვენ გვაკავებს საქართველოს დაკავშირებით ჩვენთვის არის საინტერესო და დაიგავენ ამას ევროპაში საინტერესო რაღაცა ასაფასებდნენ თვითონ ანიმაცია სიუჟეტი და რა მოეწონათ ფესტივალებზე აი მაგალითად ჰოლანდიაში ვიყავი ბოლოს ვიყავი რუსეთში მაგრამ რუსეთში გასაგებია ანუ დაახლოებით ალბათ ხდებოდა ხო რა იმისთვის ძალიან ნაცნობია და ძალიან თბილა და შემა ჰოლანდიაში გამიგვირდა სხვათა შორის ჩვენთან და გამირტყია მაგრამ ხდებოდა ხოლმე ჰოლანდიაში აი ნაიმეხენის ფესტივალი არის ეგეთი პატარა ქალაქია და სადაც იყრის თავს აი კინო ფესტივალი ან უშუალოდ ანიმაციისთვის არ არის მაგრამ მან როგორი გამოხმაურებაც ქონდა ეგეთი მე ფესტივალზე მე არ მინახავს რა აი იცი როგორი იყო აი სამი სესია იყო სამჯერაც ჩვენ ეს ფილმი ფესტივალზე და სამივე ჯერ მოითხოვეს კითხვა პასუხის რეჟიმი იმიტომ რომ დარბაზი ითხოვდა მე სამეჯერ მე სადღაც ვიყავი და დამიძახა ფესტივალის დირექტორმა და თვითონ ჩაატარა იმიტომ რომ დარბაზი ისეთი იყო მონდომ ვერ ხვდებოდნენ საერთოდ ამ იმ სასარჩ შუქის წასვლის ფენომენი კიდე ცალკე მაგას ხო და დანარჩენი ისინი და აინტერესო ბავშვებივით იყო რა და მე და სცენარისტი ვიყავით ნიკუშამ დივანი ქუჩაში რომ მივდიოდი ხალხიც გწნობდნენ რა ანუ იქ ის არის ანუ ხო კინო ინდუსტრია იქ ისე არის ანუ კინოთეატრში ხალხი დადის რა იმათ ცხოვრებას რაღაცნაირად ცოტა უფრო მრავალფეროვანს ხდი შეროჩადე მე ეგეთი ის გამიჩნდა რა აქ კინოს რო აკეთებ სუ ისეთი ის გაქრო აი ნორმალური სამსახური როდის უნდა დაიწყო შვილო და იქო ჩავედა უცბად კითხავს ჩემს ხო გაჩნდა რა ეგ მომენტი და ძალიან სასიამოვნო ხო ანუ ინტერესი წვევს და ჩდება ბევრი შეკეთება ვინმეს როდის გაცდება, როგორ ფიქრობთ, როდის დადგება საქართველოსი ეგდრო, როდესაც კინოთეატრებში შეგვეძლება მისვლა და დავშოთ ბებოს ისტორიის გაგრძელების ნახვა თუნდაც. სიკველი გაინტერესებს. ანუ ხო, ქართული ანიმაციის ზოგადად. ქართული ამას ჩვენ არ წვითავთ, მაგრამ აი კინოთეატრში აი ალბათ პირველ რიგში ჩვენ რასაც ვაკეთებთ, როგორც სანდრო თქვა, არიან გამოცდილი ანიმატორები და რომელიც დიდი ხანი ამაში არის, მას საკმარისი არაა და ამიტომ ყოველთვის ჩვენ აი ანიმატორები ყავდა რომელიც პირველად მოკიდეს ანიმაციას ხელი ამასთან ახლა სხვა პროექტებშიაც ესეთ ადამიანებს ვეძებთ რომ რაც შეიძლება გუნდი გავაფართოვოთ რომ შეძლოთ უფრო რთული და კომპლექსური რაღაცების კეთება. ახლა ბებო სტილიც რო ავირჩიეთ ჩვენ შევჩერდით ამ სტილზე იმიტომ რომ იდეაში გვინდოდა თბილისზე ანიმაციის გაკეთება რომელიც მე-19 საუკუნის მიჯნაზე იქნებოდა და ამიტომ ვიზუალურად რაღაც შეგვიძლია გვეთქვა რომ აი ეს ვიზუალი დაახლოებით რაღაცა იქნებოდა. მე სანდრო ეს გაწელვა იმის ისეთი გამოიყენა ეფექტები ასე ვთქვათ რა მაგალითად ფერის ჩასმა არ ხდებოდა ფერის ჩასმა ხელით უნდა ჩახატული იყო ყველაფერი იმიტომ რომ და ყველა ჩვენ უკვე კომპიუტერზე ვაკეთებთ ყველაფერს და არ გვინდოდა კომპიუტერის ეფექტი ქონოდა ფანქრის და ფუნქციების ეფექტი და განაფასებენ დღეს ახლა მაგას. ხო, ხელით გაკეთებული. ბევრ რაღაცას ანიმაციას მოკლემეტრაჟიანს ვიყენებთ იმისთვის, რომ ჩვენც ბევრ რაღაცა ვისწავლოთ, გამოცდილება მივიღოთ და ამ შემდეგ. რა შეიძლება ბაზარს ჯერ ერთი კინოსთვისაც მხატვრული ფილმებისთვის ძალიან სუსტი ბაზარი გვაქვს. და იმისთვის, რომ საქართველოს ვიღაც დაინტერესო ანიმაციით და მიხვიდე და ანუ ინვესტიცია ესეთ რაღაცაა, უნდა იყოს დაბრუნებადი. დღესდღეობით არც ერთი ფონდი ქართული ან არც ერთი ტელევიზია არ დებს ანიმაციაში ფულს დიდს. ანუ ერთადერთი არის საქართველოს ეროვნული კინემატოგრაფიის ცენტრი, რომელიც დებს სადღაც წელიწადში გააჩნია 150-დან 250 000-მდე. ეს არის როგორც გააჩნია მაგათ რა დაფინანსებაც აქვს.
და ამით რეალურად ცოტა ვითარდება პროექტზე, ხო? მაგრამები გაწერდა. ორიდან ხუთამდე, ესე ვთქვათ. ეხლა დღესდღეობით უკვე ანიმაციის სფერო მისე ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოვიდა. ჩვენ რაღაცა სასტარტოდ გამოვდექით და ბევრმა დაიჯერა რომ შეუძლიათ გააკეთონ. და ვიცი რამდენიმე პროექტი რომ უიმედო არის ბაზარი. უიმედო არ არის, უბრალოდ ყველაფერს ჭირდება დღესდღეობით დაფინანსება. და დაინტერესება ინვესტორებისგან რომ ჩადოს თანხა. ჯაჭური რეაქცია მოხდება, როცა დაინახავს დაფინანსებელი რომ რაღაცა კეთდება, თუნდაც აი ბებოსნაირი, ის უფრო ადვილად წამოვა, ხო? რა თქმა უნდა. და როგორც კი ბაზარი განვითარდება და მზად იქნება სრულმეტრაჟიანი ხარისხიანი მხატვრულები, ანუ ანიმაციური ფილმის გასაკეთებლად, ეგრევე ნახავთ შედეგს. და ეს შედეგი იქნება საერთაშორისო, იმიტომ რომ საქართველო კარგად ისწავლა საერთაშორისო პროდუქტების შექმნა. აი ხატრულ ფილმებსაც ეთყობა უკვე, ანუ ბოლო 4 წლის განმავლობაში ის წარმატებები, რაც ქართულ კინოს აქვს, ჯერ იყო მარტო საფესტივალო, ეხლა ნელ-ნელა ამას ცდილდება, ამას ყველაფერს სწავლა და აღმოჩენა ჭირდებათ. ევროპამ, ამერიკამ, დასავლეთმა უნდა აღმოგვაჩინოს ჩვენ თავიდან. და ცოტა ნდობა ალბათ ინვესტორების მხრიდანაც ფულსდებს ამ ყველაფერში, რომ გარისკონ და ჩადონ. რა თქმა უნდა, და მოხდეს საშუალება რომ განვითარდეთ. კი, კინო ინდუსტრია თვითონ როგორც აი ბიზნესის ძალიან აი მაღალი რისკის ფაქტორებიდან გამოდის. დიდი მადლობა ვუთხრათ ჩვენ სტუმრებს, მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ სანდრო ქათამაშვილი და ვოვა კაჭარავა იყვნენ ჩვენი სტუმრები, ბებოს შემქმნელები. დიდი მადლობა თქვენ მოსვლისთვის. წარმატებებს, წარმატებებს. ნახვამდის. მადლობა. და რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ.